მე თუ თვალები მაქვს შენი, მე თუ შენზე ფიქრი მღლის, უნდა შევებრძოლო მტერს ჩვენი სიყვარულის წილ. შენგან ნასწავლ ხალხურ ფანდურს, შუქი ადგას მზის. აბა მტერი, რას დამაკლებს ამ მომღერალ ბიჭს? რამ წამართვას ეს ჰანგები ჩემი ბარის მთის, ყველა ლამაზ სიმღერაში საქართველო ზის? ჩემი ძალა ჩემ ხმაშია ის დაჯაბნის სხვის, ყველა ქართველს გადაუსხამ მე ამბოხი სისხლს. ფიცავ ტოტსაც არ მოვამტვრევ ამ ბუნებას გიჟს და ყველა ნერგს სათითაოდ გაუმაგრებ ძილს. მეც დაუზრდი საქართველოს ალგეც ლეკვებს მგლის, არცერთ მტარვალს არ მოვასრებ ჩვენი ხალხის ძილს. ჩემი ახალგაზრდა სული საგმირო საქმისთვის მწიფს და თუ გამარჯვება შემიძლია ისიც საქართველოს წილ. იქ საფლავთან თეთრვარდებში ჩემი ცრემლი კრთის აბანოზის აკაცია ფოთლებს მაყრის გზირს დღეს საფლავზე მზე ამოდის. აკაცია დუმს ცისარტყელა ჩაეზარდა განთიადის ბუმს.